თუ ხარ კავკასუს ავტოს პარტნიორი დილერი, ისარგებლე ჩვენი ახალი ფინანსური პროდუქტით, 0%-იანი დაფინანსებით და გაისამაგე ბრუნვა. როგორ უნდა შეიძინო მეტი ავტომობილი ნაკლები საწყისი თანხით და გაზარდო შენი ავტობიზნესის შესაძლებლობები. მარტივად აგიხსნი. თუ ყიდულობ ავტომობილს, რომლის საქართველომდე ღირებულებაა 10,000 დოლარი, აუქციონზე შეძენისას იხდი მხოლოდ 30%-ს, ანუ 3,000 დოლარს. დარჩენილი 7,000 დოლარი შეგიძლია გადაიხადო მოგვიანებით, ავტომობილის პორტში ჩამოსვლის შემდეგ, რაც მთავარია პროცენტის გარეშე. ეს ნიშნავს, რომ ავტომობილის შესაძენად აღარ გჭირდება სრული თანხა. გჭირდება მხოლოდ ღირებულების 30%. დანარჩენს კი მოგვიანებით დაფარავ. პროდუქტით სარგებლობისთვის არის ერთჯერადი საკომისიო. 7,000 დოლარამდე ავტომობილებზე 105 დოლარი, ხოლო 7,000-დან 10,000 დოლარამდე ავტომობილებზე 155 დოლარი. გაითვალისწინე, თუ ავტომობილის ღირებულება არის 15,000 დოლარი ან მეტი, თავდაპირველად იხდი 30%-ს, ხოლო უპროცენტოდ ფინანსდება მაქსიმუმ 10,000 დოლარი. კავკასუს ავტო გაძლევს შესაძლებლობას შეიძინო მეტი ავტომობილი ნაკლები საწყისი თანხით. დეტალებისთვის დაგვირეკე ცხელ ხაზზე ან მიმართე შენს პირად მენეჯერს. შენი სვლაა.